დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. დღეს არის ხსენება წმინდა კათოლიკოს პატრიარქისა ამბროსი აღმსარებელის. თვითონ სიტყვა აღმსარებელი არ ნიშნავ ფართო გაგებით ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა ყველა ასე იგი ვისაც სწამს და ვინც ქრისტეს სიყვარულით ცხოვრობს, ღვთისმცნებით ცხოვრობს, ყველა არის აღმსარებელი. მაგრამ უშუალოდ აი წმინდანთა დასი აღმსარებელთა არიან ის ადამიანები, ვინც ქრისტესთვის მოწამეობა მიიღეს, ტანჯვა მიიღეს, მაგრამ ამ ტანჯვის დროს არ გარდაცვლილან. აი მაგალითად იყო ხოლმე რომის იმპერიაში უამრავი შემთხვევა, როდესაც ადამიანი მოწამეობრივად აღესრულებოდა და მისი შემხედვარე წარმართი რწმენაში მოდიოდა, იმიტომ რომ ხედავდა, რომ იმ მოწამისათვის ამ ხორციელ ცხოვრებაზე უფრო ძვირფასი რამ არსებობს, რის გულისთვისაც ის თავს წირავს. და ფიქრდებოდა ამაზე და აღმოაჩენდა, რომ თურმე ამ წუთისოფელში არ მთავრდება ეს ცხოვრება და არის მარადიული სიხარული. ამიტომაც იმპერატორები, რომის იმპერატორები ფიქრობდნენ, რომ რაღაც უნდა მოეფიქრებინათ, ხედავდნენ, რომ ერთი ქრისტიანის მოკვლით უფრო მეტი მოდიოდა რწმენაში და შემცირების მაგივრად უფრო მრავლდებოდნენ. ამიტომაც ერთ-ერთმა იმპერატორმა ასეთი რამ მოიფიქრა, რომ მოდიო ამ ტანჯვითო სიკვდილამდე მივიყვანოთო და თუ მაინც ვერ გავტეხეთო, ხო 1000 გვარ სატანჯველებს დაატეხავდნენ ხოლმე და თუ მაინც ვერ გავტეხეთო, მაშინ ასე იგი აღარ მოუკლათ, რომ ამის გარდაცვალებით კიდე უფრო მეტმა არ ირწმუნოს. და აქედან მოდის უკვე აღმსარებელთა დასიც მართლმადიდებელ ეკლესიაში, რომ აღმსარებელი არის, ვინც ქრისტესთვის მოწამეობა მიიღო, ტანჯვა მიიღო, მაგრამ უშუალოდ ამ ტანჯვის დროს არ გარდაცვლილა და სწორედ ასეთი იყო კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი აღმსარებელი, ამბროსი ხელაია, რომელიც 1927 წელს აღესრულა და მისი ცნობილი, საყოველთაო ცნობილი სიტყვები, როდესაც ის სამსჯავროს წინაშე წარადგინეს, მან თქვა, რომ ესე იგი, ჩემი სული ღმერთს ეკუთვნის, გული საქართველოს და ამ ხორცს კიდევ რაც გინდათ ის უყავითო. და ეს არის ზოგადად ქრისტიანის განწყობა და ქრისტიანის დამოკიდებულება ღმერთის წინაშეც, სამშობლოს წინაშეც და საკუთარი სხეულის მიმართაც, იმიტომ რომ სხეული თავის თავად არ არის ცოცხალი სულის გარეშე. და თუ ადამიანი ღვთის მადლით არის აღსავსე, მაშინ მისი სული არის ცოცხალი. ღვთის მადლის განშორება სულისთვის იგივეა, რაც სხეულს რო სული განაშორებს. როგორც სხეულს რო სულს განაშორებს, სხეული კვდება, ისე სული კვდება ღვთის მადლის გარეშე. და უპირველესად ამისი ეშინია ქრისტიანს, რომ სულს არ განშორდეს ღვთის მადლი. იმიტომაც უფალი ამბობს სახარებაში, რომ იმისი ნუკი გეშინიათო, ვინც თქვენს ხორცს მოკლავსო, არამედ იმისი გეშინოდეს, ვისაც შეუძლია, რომ შენი სული მარადიულად დატანჯოს. და ეს არის სწორედ მოუნანიებელი ცოდვა, რასაც შეუძლია, რომ ადამიანი დატანჯოს. და ამიტომაც აი ქრისტიანისთვის ყველაზე უფრო მეტად დამახასიათებელი სწორედ ეს არის სინანული. სინანული არის ნაყოფი, რაც შეიძლება ადამიანმა გამოიღოს. აი სახარებაში არის, რომ ერთ კაცო უნაყოფო ლეღვი ჰქონდაო და მივიდაო მებაღესთან და ეუბნევაო, რომ ამდენი ხანიო ტყუილად რატო უნდა აფუჭებდესო ამ ნიადაგსო, მოჭერიო ეგო. და მებაღემ უთხრა, მოდიო ამ ერთ წელსაც დავაცადოთო, შემოუთოხნიო, ნაკელს დაუყრიო, ესე იგი, და იქნება გამოიღოსო ნაყოფიო, თუ არა და მერე მოუკეთოთო. ანუ ადამიანი, რომელიც ნაყოფს არ გამოიღებს, მერე მას, ასე რომ ვთქვათ სახარებისეულად, შემოთოხნა და გასანაყოფიერებელის დაყრა ჭირდება, ანუ განსაცდელები ევლინება ადამიანს. და თუ იქაც არ გამოიღო ნაყოფი და თუ მის ამ წუთისოფელში ყოფნას აზრი აღარ აქვს, თუ მაინც არ შეინანებს, ესე იგი ეგ ნიშნავს, რომ ის ცოდვას უფრო მეტად გაამრავლებს. იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად თუ ცოდავთ და რაც უფრო დიდხანს ცოდავს ადამიანი, მით უფრო მეტია სასჯელი მისთვის. და თუ ღმერთი ხედავს, რომ ეს ადამიანი უკვე აღარ შეინანებს,
მაშინ რისთვის დატოვა სამწუთისოფელში, იმიტომ რომ ეს ცოდვა კიდევ უფრო მეტად გამრავლდეს და გამრავლდეს. ანუ მის სამწუთისოფელში ყოფნას სულიერი გაგებით აღარ აქვს უკვე მნიშვნელობა. პირიქით, ცუდიც კი არის. ამიტომ ზოგჯერ შეიძლება ესეც არის იმის მიზეზი, რომ ადამიანი მიყავს ღმერთს, ჩვენ არ ვიცით ეს ღვთის განგებულება. ჩვენ არ ვიცით ვინ, როდის და რატომ, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ სახარებაზე დაყრდნობით, რა თქმა უნდა, რომ ადამიანის, ქრისტიანის მიერ ნაყოფი გამოღებული, ეს არის სწორედ სინანული. ამას ელოდება ღმერთი ადამიანისაგან. ჩვენგან ღმერთი უცოდველობას არ ელოდება, იმიტომ რომ ეს არ შეგვიძლია ჩვენ. მაგრამ ელოდება, რომ როდესაც ჩვენ ვცოდავთ, შევინანოთ ეს ცოდვა, განვიცადოთ, დავდგეთ სიწმინდის გზაზე და ჩვენი სული გადაარჩინოს და აცხონოს უფალმო. ერთმა დალოცულები და გახარებულები გამყოფთ.